Tabi geometriyiz. Kalkmaktansa ha çünkü danın xilat işte sen kutkede biz güzelse bak tamam ki sen togert teoremas ta sen de amukfit amutsanız. Ne ihtiyaçtı teoremar to to sen kutkede bin güzelse ya aşin kuerde biz ya sabamisi median biz proporsiyon. Mesela ki tu vori sen kutkede bin güzelse ya bede de bir vori de bir vori tu median bir ya aşin AB ise C farklı bağlı O ve Piros, C B C Piros ve Piros, A C Piros C Piros, Rokurs B D B Piros C Piros da sebe analogi olarak sıfa medyan yapıyız. Sevgi, ham proporsiyas ki de bir şeyle bir dağılmadık, medyan ham C farklı bir pistolu bas, ki de bir şeyle bir dağılmadık, medyan yapıyız C farklı. Ekla, bu çözümü çatırı sambutkazı bir güzel usta yaradan sambutkazı yapıyız. Zavsi yapıyor, yapıyor, sepiyoruz. Ne maçın çıkadı yer o? Ays eşe perde bebi. Polia, ays kutxe bebi. Polia kutxe A oldu, ays kutxe A bir o, kutxe B. Kutxe B bir o, kutxe C, kutxe C bir o. Ekla da ne fotoğrafı ays eti proporciya. A, B, eşe perde bebi, A bir o, B bir o, zav. Udri, sıra C, eşe perde bebi, A bir o, C bir o. Ну он ещё парде бы столобиден, а вот ორი შეფარდება, ხოლო ორი შეფარდების ტოლობა კი არის პროპორცია. ეხლა ორ აი ეს რიცხველი და მნიშვნელი აი მარჯვენა მხარეში გამომრავლოთ ერთი მეორეს. ეკლება AB ისე შეფარდება B-ով B-ს, ну ერთი მეორედი AC ეს არის AD და ერთი მეორედი A-პირველი C-პირველი, ეს არის A-პირველი B-პირველი. ესე იგი ვიღებთ ასე პროპორციას. განვიხილოთ სამკუთხედი ABD და სამკუთხედი A-პირველი, B-პირველი, D-პირველი. ესე იგი სამკუთხედი ABD და სამკუთხედი A-პირველი, B-პირველი, D-პირველი. აქ რა გვაქვს AB ისე შეეფარდება A-პირველ B-პირველს, როგორც AD A-პირველ D-პირველს და კუთხე A უდრის კუთხე A-პირველს. Ну, ჩვენ ეს არის სამკუთხედების მსგავსების ერთი ნიშანი. Თუ ერთი სამკუთხედის ორი გვერდი პროპორციულია მეორე სამკუთხედის ორი გვერდის და მათ შორის მდებარე კუთხეები ტოლია, ასეთი სამკუთხედები მსგავსია. ესე იგი სამკუთხედი ABD მსგავსია სამკუთხედი A-პირველი, B-პირველი, D-პირველის. ესე იგი AB ისე შეეფარდება A-პირველ B-პირველს, როგორც BD B-პირველ D-პირველს. უკან მსგავსები და შეიძლება დავწეროთ AB ისე შეეფარდება A-პირველ B-პირველს, როგორც BD B-პირო B-პირველს. Ну, აქედან ცხადია, რომ AB ისე შეეფარდება A-პირველ B-პირველს, BC ისე შეეფარდება B-პირველს, როგორც BC B-პირველ C-პირველს, როგორც AC A-პირველ C-პირველს და როგორც BD B-პირველ D-პირველს. Да, ამი თეორემა დამტკიცებულია. ხშირად აი კიდევ ორი თეორემა სამკუთხედებში შესაბამისი გვერდები, შესაბამისი ბისექტრისების პროპორციულია. Да, гзав самкутхедებში შესაბამისი გვერდები, შესაბამისი სიმაღლების ტოლია. ესე იგი, ну, აქ არის ის შემთხვევა, მეორე თეორემაში, როცა ეს ბისექტრისა, კიდევ ის შემთხვევა, როცა ეს ბისექტრისები. კარგი იქნება თუ აბის ანალოგიურად ისი ცოტა უფრო ადვილია დაამტკიცოთ ამ ორ თეორემას და მოუკიდოთ. ეს არის თქვენთვის დავალება. Şimdiki teorem, ეს შეიძლება დავარქვათ თალესის თეორემის განზოგადებული თეორემა. Კუთხის გვერდები, რომლებიც პარალელურ წფეებით არიან გადაკვეთილი, ამ წფეებით პროპორციულ ნაწილებად იყოფა. ჩვენ თუ გახსოვთ თალესის თეორემაში, კუთხის ერთ გვერდზე გადაზომილი იყო ტოლი მონაკვეთები. აქ ამ თეორემაში არის მსურველი არ არის საჭირო, ეს მონაკვეთები იყოს ერთმანეთის ტოლი. Ჩვენ თუ იქაც გავლებული იყო პარალელურ წფეები, მაშინ მეორე გვერდზე ტოლი მონაკვეთები გადაიზომებოდა. აქ გადაიზომება პროპორციული მონაკვეთები. ესე იგი BD ისე შეეფარდება B-პირველ D-პირველს, როგორც DE D-პირველ E-პირველს, როგორც EF E-პირველ F-პირველს და ასე შემდეგ რამდენი პარალელური წფეც იქნება. D წერტილიდან ახლა დავამტკიცოთ ეს თეორემა და დავამტკიცოთ, რომ აი ეს პროპორცია ეს შეფარდებები ერთმანეთის ტოლია. D წერტილიდან გავავლოთ AC. გავავლოთ AB-ს.
AB'ს პარალელური წრე და M-ი პარალელურია AB-ს. Ну, а как сейчас на фото на философе, там цае кука, сори, я хотел бы сказать, что это цае. Кутхе B, удрес кутхе E, T, M. Сразу, ори параллелури цпе, когда кутили я не сами цпети, а я сами сейчас обманусь кутхе E. Кутхе D, D пируэли, B, T, T пируэли, B, A, S. Удрес кутхе D пируэли, E პირველი, F პირველი, თუ E პირველი, M. E პირველი, E პირველი, M. ეს კი უდრის E, M, S. E, კუთხე E, M, S. აქაც როგორც შესაბამისი კუთხე. ესე იგი გამოვიდა, რომ ეს კუთხე უდრის აი ამ კუთხეს. Ну, გასაგებია, რომ ვიღეთ, ახლა თუ შევადარებთ აი ამ სამ კუთხეებს, B, D, D პირველს, D, E, M, მივიღებთ, რომ ერთი სამკუთხედის ორი კუთხე შესაბამისად თორია მეორე სამკუთხედის ორი კუთხის და ასეთი სამკუთხედები მსგავსია. Ну, მსგავსია, მაშინ შეიძლება დავწეროთ პროპორცია. BD ისე შეეფარდება DS, როგორც BD პირველი შეეფარდება DF-ს. მაგრამ DM ტოლია D პირველი E პირველის, რატო? ეს ორი კუთხედი D პირველი DM E პირველი არის პარალელოგრამი, რომელიც მოპირდაპირე გვერდები მოლია. ესე იგი მივიღებთ, რომ BD შეფარდებული DS-თან უდრის D პირველი შეფარდებული D პირველ E პირველსთან. და თუ ვისარგებლოთ პროპორციისთვისებით, შეიძლება შედაწევრები გადავაადგილოთ, ისე პროპორციას მივიღებთ, მივიღებთ BD შეფარდებული BD პირველთან უდრის DS შეფარდებული D პირველ E პირველსთან. Ну, вот, а я. Ну, аналогура тельба, значит, он акватепис не мартац, вимзелу да, адмит теорема танкицевулия. Аком заигрос тепируэли, эпируэли, то вот теорема си, а я тепируэли, эпируэли, а да, а кетарарис сурот и кадмутарили. Шем таки теорема, из дальнем нишнолованы теорема, сам кутхад из кутхис, бисэфрисис пресема. Дальнем хсират чекутават ამოცანების ამოხსნის დროს. სამკუთხედის ყოველი კუთხის ბისექტრისა მოპირდაპირე გვერდს ყოფს ისეთ ნაწილებად, რომლებიც ამ კუთხის შემადგენელი გვერდების პროპორციულია. ესე იგი მოცემულია სამკუთხედი ABC, ეს BD ბისექტრისა, ესე იგი კუთხე ABD, უდრის კუთხე CBD. და რა არის? AD ისე შეეფარდება DC-ს, როგორც AB BC-ს, როგორც ეს გვერდი. ესე იგი ბისექტრისა მოპირდაპირე გვერდს ყოფს ისეთ ნაწილებად, მათი შეფარდება AD შეფარდებული CC-ს და არის ამ კუთხის შემადგენელი გვერდების შეფარდების ფონი. AB შეფარდებული BC-ს. გავავლოთ CE პარალელურია BD-ს. და AB გვერდი გავაგრძელოთ, თქვა ეს პარალელური წრე AB გვერდის გაგრძელებას კვეთს ECF-ს. ამრიგად მივიღეთ, რომ აი ამ კუთხის კუთხე EAC-ს გვერდები გადაკვეთილია ბედა ეც პარალელური წრეები. ამიტომ ახლა დავამტკიცებ თალესის განზოგადებული თეორემის თანახმად შეგვიძლია დავწეროთ, რომ AB ისე შეეფარდება AD-ს, როგორც B DC-ს. Ну, თალესის თეორემის განზოგადებული თეორემა ამას გვეუბნება. AB შეეფარდებული მერე შემდეგ B-სა და AD-ს შეუწყობთ ადგილები, AB ისე შეეფარდება B-ს, როგორც AD DC-ს. ახლა განახლოთ სამკუთხედი BC. კუთხე BCE. კუთხე E უდრის კუთხე ABC-ს. Это ეს ორი პარალელური წრე გადაკვეთილია მესამეთი და ეს ორი კუთხე არის შესაბამისი კუთხეები. მაგრამ კუთხე BCE უდრის კუთხე T აი, მაგრამ ეს კუთხე უდრის ამ კუთხეს. მაგრამ კუთხე BCE BCE აი ეს კუთხე უდრის კუთხე DBC-ს. DBC-ს. აი ეს ორი კუთხე ერთმანეთის ტოლია, რატო? ისევ ორი პარალელური წრე გადაკვეთილია მესამე წრეთი და ეს აი ეს
კუთხეები არის ჯვარედინად მდებარე კუთხეები. მაგრამ კუთხე ეს კუთხე DBC უდრის კუთხე ABD-ს, ეს ბისექტრისა და იმიტომ. ეს კუთხე უდრის ამას, ესე იგი ეს კუთხეც უდრის ამასა და უდრის ამას, ესე იგი სამკუთხედი BCE არის ტოლფერდა სამკუთხედი, რადგან ეს კუთხეები კუთხე და კუთხე BC ტოლია და მივიღებთ რომ BC უდრის BS. მაშინ თუ ამ პროპორციაში BS ნაცვლად წავწერთ BC-ს, მივიღებთ დასამტკიცება მეორე მას. AB ისე შეეფერება BC-ს, როგორც AD DC-ს. ეს თეორემები ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებლად უნდა კარგად გაარჩიოთ. ახლა გავაკეთოთ ზოგიერთი ამოცანა. A კუთხის გვერდები გადაკვეთილია BC და D ორი პარალელური წრით. აი A კუთხის გვერდები გადაკვეთილია BC და D პარალელური წრით. B და D წერტილები ცენტრ კუთხის ერთ გვერდზე, C და E წერტილები მეორე გვერდზე. იპოვეთ AE. ეს მონაკვეთი თუ AB უდრის 8 მეტრს, AB უდრის 8 მეტრს, AD უდრის 12 მეტრს, AC უდრის 10 მეტრს. და უნდა ვიპოვოთ AE. ეს. ახლა თალესის განზოგადებული თეორემის თანახმად რა ვიცი? AB შეფარდებული AC-სთან უდრის BD შეფარდებული CS-თან. AB შეფარდებული AC-სთან აღარ ვიცით, AB-ც ვიცით და AC-ც ვიცით. AB შეფარდებული AC-სთან არის 8-დან ესე იგი 4 და BD ისე შეფარდება CS როგორც 4 5. BD უდრის AD-ს მინუს AB. BD უდრის AD-ს მინუს AB და უდრის 4-ს. 4 ისე შეეფარდება CS, როგორც 4 5 და აქედან გამოდიცო C უდრის 5. მაშინ AE უდრის AC-ს პლუს EC და უდრის 5 5. ესე იგი ეს მონაკვეთი CE ყოფილა 5, AE მოთავებული ყოფილა 5 5. ასე შემდეგი ამოცანა BCD მართკუთხა სამკუთხედში მართი D კუთხის სფეროზე გავლებულია BC ჰიპოთენუზის პარალელური წრე. აი მართი D კუთხეა და ამ წეროზე გავლებულია CB ჰიპოთენუზის პარალელური წრე. აი CB და ეს წრე არის გავლებული. და B წეროზე გავლებულია და ეს წრეები იკვეთებია A წერტილს. BC ჰიპოთენუზის წრე და B წეროზე გავლებული BC პარალელური წრე იკვეთებიან A წერტილში. BC კათეთი 12 სმ, ჰიპოთენუზა 18 სმ. იპოვეთ AD. ესე იგი AB წეროზე გავლებულია BC ჰიპოთენუზის მართობული წრე. აი მოცემულობაში ასეა. BC ჰიპოთენუზის მართობული წრე და პარალელურ წერტილზე, BC წერტილზე გავლებულია BC ჰიპოთენუზის მართობული წრე და D წერტილზე გავლებულია BC ჰიპოთენუზის პარალელური წრე. აი მოცემულია სამკუთხედი ABD, კუთხე CDB, BTC უდრის 90 გრადუსს, AD პარალელურია BC-ს და კუთხე BA მართობულია BC-ს. BD უდრის 12 სმ, BC უდრის 18 სმ და უნდა ვიპოვოთ AB. კუთხე ADB ADB უდრის კუთხე CBS. ერთო, ეს ორი კუთხე პარალელურია, გადაკვეთილია მესამე წრით, ეს არის ჯვარედინად მდებარე კუთხე. ესე იგი, რა მივიღეთ ერთი მართკუთხა სამკუთხედის? თუ შევადარეთ ამ მართკუთხას, ესეც მართკუთხა სამკუთხედი და ესეც მართკუთხა სამკუთხედი, რატო BA თუ მართობია BC-ს, BA პარალელურია BC-ს, BA-ც მართობი იქნება DA-ს. მაგრამ ეს სამკუთხედის მართკუთხა და ეს სამკუთხედიც მართკუთხა.
ჩვენ ვიცით თუ მართლა სამკუთხედში თვითონ მახვილი კუთხე ერთმანეთის ტოლია, მაშინ ეს სამკუთხედები მსგავსია. Უფრო ეს ორივე სამკუთხედი, აი სამკუთხედი მსგავსი აღწერია, ამგონ ორივე სამკუთხედი მართკუთხა, რომელსაც თვითო ტოლი აქვს თვითონ მახვილი კუთხე. Maşin DB şeparzebuli cebesta, hipotenuza şeparzebuli hipotenuza sarudris, AD es kutxe aim kutxe stoli. Agen es kutxe bitolia, darça es makoli kutxe. AD şeparzebuli cebesta. Bu akadan udris DB kvadrati şeparzebuli. Pecesta, torbecer, torbet şeparzebuli tramta, udris klas. Pasuhi AD udris klas. Sigamu tarif verebasi, Paralelur çıkış nartlatında etabuz martobu çıkı. Rıgurt ez motsemuzu başıya. Esen de kisela kalabızılı çoğulabıra tanımcanız anas. Şimdi gazete amutsaman. A, B, C, Sangut Hedis. A, D. Da D, Simagleli, İkotemiyan, Mozartiz. A, D. Da A, D. Da B, E. Ayakat samutsanız bir o başı. Çünkü B martobi açız. B simagalebi ikotemia o çertiz. AD plus B udris 39 decimetris. Am simagalebi sigzeyebiz cami 39 decimetri. Ava udris 9 decimet, Evo udris 12 decimet, ipoet UE da OD. Es monakotebi da ipoet. Მოცემულია სამკუთხედი ABC, AD მართობია BC-ს, AE მართობია AC-ს, აი BE მართობია AC-ს. აი აქ გამოცანის პირობაში BS იმაღლე იყოს A. AD plus BC უდრის 35 სანტიმეტრს, AO უდრის 35 დეციმეტრს, AO უდრის 9 დეციმეტრს, BO უდრის 12 დეციმეტრს. Onda bir kod OE da OD. Yani şu sam kutkede bir A OE da B OD. A O E da B O D. Bu oraya ve sam kutkede. Mart kutka, es kutkede etmenetiz oluyor. Kutke A es kutkede vertikal olarak kutkede bir etmenetiz oluyor. B O D kutke ოლია ა ო ე კუთხის ვაეთია ა ო ე კუთხის როგორც ვერტიკალური კუთხე. მაგაც მართკუთხა სამკუთხედებში ორ მართკუთხა სამკუთხედში ოლია მახვილი კუთხები, ამიტომ ეს მახვილი კუთხე, ამიტომ ეს სამკუთხედები მსგავსია. და წერტ პროპორციას ა ო ისე შეეფარდება ბ ოს როგორც ო ე ო ეს. ესე იგი ო ე შეეფარდებული ოდესთან ა ოსა და ოდეს სიგძეები ვიცით, იქნება 3/4. AB plus BE არის 35 სანტიმეტრი. ახლა AB წარმოადგენს როგორც AO plus OD. BE წარმოადგენს როგორც BO plus OE. ეს არის 35 ათი ჯამი. შევიდანოთ AO-ს მართლა 9, BO-ს მართლა 12 და მე ვიღებ OD plus OE არის 35 მინუს 21. OE plus OE უდრის 14. ესე იგი მივიღე განტოლებათა სისტემა. OE შეფარდებული UD-ს უდრის 3/4, OD plus OE უდრის 14. აქედან განსაზღვრავთ OE, ეს არის 3 OD შეფარდებული 4-თან, OD plus OE 14-ია. შევიტანოთ აქ 3 OD, OE-ს მაგივრად 3 OD შეფარდებული 4-თან, plus OD არის 14, 4-ზე გავამრავლოთ. 4 OD plus 3 OD უდრის 14. აქ იქნება 7 OD, შეიგოცება 14 და მივიღებ 8. ესე იგი OE OD უდრის 8. Ну OD თუ 8 არის, მაშინ აქედან OD მივიღებ, აი აქედან 8 თუ ჩავსვამ, OE იქნება 6. ამრიგად ეს ამოცანაც ეს ამოცანაც ამოხსნილია. Da çün şimdi galip zile tamam otsan insan olsak mı da ertrames unda argat çoğup yıktı. Se gamam otsan bir sam olsma ikne ba titk misse uzrebeli tutkuya argat erkarçet teori olmasa var.
ცოტა თეორიული მასალის ცოდნა აუცილებელია იმისათვის, რომ განსაზღვროთ ამოცანების ამოხსნა და კიდევ ერთი, რაც უფრო მეტი თეორემა გაწოდინება. Და ჩვენ დავწმობთ აქ ერთი მაგალითის შემთხვევაში, რომ თუ რაც უფრო მეტი თეორემა გაწოდინება, მით უფრო ადვილი იქნება მეტის ამოცანების ამოხსნა. ახლა ჩვენ დავამთავრებთ პოტიც პირველი ნახევარი და გადავიდეთ შემდეგ ნახევარზე.